ბოდიში რა, მიგორებული ვიყავი და ცოტა ისე ვარ აჩეჩილი რა. ახლა მე მაინც ლამაზი ვარ, მაგრამ ისე რო ვთქვათ, სიტყვის მასწავლად მიგორებული ვიყავი. ახლა რისთვისა ვარ შემოსული? და ვარაბი მაქვს ხალხო გულზე გადაწოლილი რა. ბეჭდზე მაქვს გადარტყმული, ისეთ დღეში ვარ ახლა მე. არ მიყვანს რა სხვის ოჯახზე ლაპარაკი. არ არის რა, ჩემი სტილი არ არის, მაგრამ ახლა რო არა ვთქვა ხო? ანა დღეს ამოკვდები, ანაზე გაღმერთ მაღლობს ვერ მიცემია, ხო? ის რო არის, ნუგბარა, ნუგბარა. ნუგბარას, ნუგბარაზე კი არ ვლაპარაკობ, ნუგბარას გვერდით რო ის არის. შუშა, შუშა, შუშან. ვაიმე, სიცოცხლე გაგვიმწარა ხალხო უბანს. მე ეგეთი არავინ არ მინახავს. კი მინახავს ისე გამიგია, მაგრამ ასე რო თვალი თვალში გაყრილები, ეგეთი არავინ არ მინახავს. ხალხო. არ ვიცი რა. ზოგს რა ბედი აქვს, მე მაინც ვერ დავდგინდი. ერთხელ გათხოვდა დედა, გათხოვდა და რა შევკრიბეთ ფულები, რაზეა ლაპარაკი, ენასო ჩემი დარჩენილი სიცოცხლე ხო? და ახლა წავედით მაგრად ვიქეიფეთ. მერეც რაც დარჩა ჩავილაგეთ, წამოვიდით უბანში გავშალეთ ტრალი ვალი, კაცი ტკუცი, რაც დავდეთ ახლა ოქროს ფულები ამოვიღეთ რა. ერთის გავიხედოთ, ფეხის ბრუნებაზე მოგვადგა მარტო. მე ვუთხარი, შენი ქმრის ფეხები სად არის? გამჩორდიო, გალო მე ვუთხარი. ორ დღე ნახევრის წინ. მან ლამბადა ვიცეკვე მე ვუთხარი და სად მოასწარი რა ვიცი ახლა იმ წუთას უყარდათ ერთმანეთი. რა ვიცი ვერ შევეწყეთ ერთმანეთს. ორ დღეში მაგათ ამბავი დამთავრდა, ვერ შეეწყდნენ. ვერ შეეწყეთ, რაზეა ლაპარაკი, ესე იგი შევიკრიბე, ჩავდეთ ის კაცი კუბოში იმდენი ვლაძღეთ. ისე რა, სიტყვის მასწავლად ვიძახ, მალაკი არ ჩავაწვინეთ ხალხო კუბოში, უი დედა. ვაიმე, ახლა ერთი დღეა ვხედავთ უბნის მოწიფული გოგოები და ვიღაცა გაიგრიალებს მანქანით, დააპიპინებს, აუწეს პულიზე სიმღერებს, გამოაგრიალებს. მე ვუთხარ, ეს ვიღაცისთვის დარბის აქ. ახლა მე სულ პირად ვიცი ვის რა მანქანა ყავს და ვის გვამში რა თუხთუხებს საჭმელი ხო? ახლა ტრენდი ვარ. გამოიგრიალა და ოპ, თვალი მოვკარი, რო იმ სახლთან, აჰა, მე ვუთხარი, მეორე ქორწილის სუნი მცემს, შევადგინეთ დიდი ჟურნალი ოქროების ფულის დასადებად. არა, არა მგონიაო, იძახდაო, მე მეორედ გამთხოვებელი არ. აჰა, მე ვუთხარი, აღდგომა და ხვალე. შევკრიბეთ ფულები ხალხო. კაი. დიდი ბრილიანტის თვლით ვუყიდეთ. მაინც არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ სუფრაზე ვერ მოვხვდით. უბნისთვის არ იყო გათვალისწინებული რა. მოკლედ რო გითხრათ, იცი ეხლა ეგ რომ სოლო რა სიკვდილად ავდებდი ახლა. ვის რა ჯანდაბად უნდა მაგის იქმარი ხო? ახლა გამიხარდა, მაგრამ ხახაში ნაღდად არ შევახტებოდი ბრილიანტით. ხო. ხო, ნუ ძლივსა მოვინელეთ ეგ. ფეხის ბრუნებაზე მოიბრუნეს ორივე ფეხები, ორივე რა, ოთხი ფეხი. ხო. არ ვიცი რო გგონია რომ უკვე ბალღი უნდა გვახარონ. გძეტა ერთის ფეისბუქზე ვხედავ რომ აბა დაქორწინებული ხო არის რა იქა რო ჩანს რომ დაქორწინებული კლეტკა განულება აღარ არის ქმარი. ვა მეთქი იქნება ხელი დაეჭირა. აბა გადავქექე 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 ფეისბუქი ყველაფერი წაშლილი განადგურებული. ერთიც მოგვადგა მარგით. დეპრესიაში ყოფილა, ზღვაზე გაქცეულა და მოუბრუნდა. და თურმე მეორე ქმარი გაშორდა. ვიც გაშორდა. ეგ ვერ დავადგინეთ, მაგრამ ახლა ერთი კითხვა მინდა მე ვუთხარი დაგისვათ. დაო! ტიროდა რა. მე ვუთხარი ეგ ცნებლები მოიწმენდე შენ გარდაგახარებას ერთი ნუ გვითინებ. მე ვუთხარი შვილო. ამ ოქროელებს რო აგროვებ ჩვენგან სალომბარდედ გინდა თუ ვერ გავიგი ახლა. ერთ ქმარს ორ დღეში გაშორდი, მეორეს ხუთ დღეში მე ვუთხარი და შიაზე კვირა დაო. მე ვუთხარი ერთი კვირა ხო და შეგისრულდეს სადმე ხო? იქნება ეწყობი, ვერ მეწყობი. მაგასთან ყველა ის იყო რა ქვია. მყუანი ეგ იყო ისა რა ქვია, ფრთებგაშლილი ანგელოზი, უკვე ჰოპ, ზეცაში იყო ატანილი. გავიდა კაი გძეტა ხუთი თვე. ერთ. ერთი ღამე ხალხო ვხედავ, რომ რაღაცა ბრიალებს. ეტყობა მეთქი წნევა მაქვს. ვიფიქრე რაღაცა ალი ადის რა, ქუჩიდან ამოდის ალი ჩემ ფანჯარასთან. ვიც ხალხო მომეჩვენა ახლა ჭორათა გამიგე. ამოლადებები არ დამწყებია, მაგრამ რა ვიცი, კაცი და გუნება ვის რა წამოუვლის თავში ხო? რა ესა ვხედავ, მაგის ახლა მოდის კვამლი. ვიღაცას დაუთია გული, გადაედო მანქანებს და ცეცხლი უკითია უბანს. ვაიმე, ვაიმე. ისეთი ამბავი იყო, რომ გაეკიდი ახლა ცოლად მე ვუთხარი, თორე ჩემ არ ვიცი რა გიქნა. კიდე სახლი გადაგვიწვა, ქალო, ეგეთი მე არაფერი გამიგე, ეს მე ვუთხარი ცოტა ვერ არის კარგად. ვინ არის სად გაიცანი მე ვუთხარი. ხო და იმაშიო, რა ქვია გოგო? ჩატი არა, იმას მეორეს რა ქვია, ეგა გავიგე. ტიკტოკის ლაივში გაუცნია. მე ვუთხარი მე გიდება ცოტა ბრილიანტი. ისე აგიხდათ ყველაფერი კარგია, დავდეთ ფულები. მესამედ მე ვუთხარი, მე მეტი დამდები აღარა ვარ და გინდა შეეწყე მე ვუთხარი და გინდა ფეხზე დაეკიდე. ხო და ერთიც გავიხედო, გავიდა რამდენიმე თვე, აჰა, ვიფიქრე, всё, აბერდებიან უკვე ერთმანეთს. ვიფიქრე, მოდის დიდი ჩემოდნით, რა თვითონ წაიღო ხო უკვე წამოიღო და რაც იმათი იყო ოჯახის, ეგეც წამოიღო. აჰა, დავხექი, ქალო, ეგ ორ მე გავაკეთო, ხარ? იო, ზეტა თავს მომახერხავენ. მიჩივლებ ეს დღეს ჩამაგდებენ, ხო? რაღაცა სერვისები მოწოდებია დედამთილს და გამოვაყოლე ხელს, ოქროულებიც გამოვაყოლა. მე ვუთხარი დაო. ეგ ოქროული გადმოვალაგე ახლა ჩვენი ნაყიდი რომელიც და გაღვატანე ეგ სამი ცალი ახლა. სწორად გამიგეთ ხალხო. ძალიან გევედრებით ახლა ჩვენ არ ვცხოვრობთ რა ისე რომ ეს ამ სამი ოქრო წამოგაცვათ არ იქა. შენ მაინც შეკაიბამქე ნუ ქმარს რომ რაღაცა მოვდუნდეთ და ვთქვათ რომ არა უსწამდა რა. არ ვიცი რა, ძალიან გევედრები, მოგმართავ აქედანაც. მე შენთვის ხო ბრილიანტზე ფულის დამდები კი არა. რო გათხოვდები, უბანშიც არა თქვათ, რომ ერას ამოგაგლეჯა ვიცოდე. ახლა რატო შევაღწევოდი ხახაში ბრილიანტით? გაფიცე მამიდაშვილებს თუ და გაშორებოდა ხო? ვერ გამიგე ყველა მე ვუთხარი შენთან როგორ არის მტყუანი აჰა. ერთი კითხვა დავსვი, პასუხი ჯერ არ მიგვიღია უბანს. არ ვიცი მე ძვირ გათხოვდი ერთხელ და ძლივს რა, ეხა მე ტრენდი ვარ და რაზეა ლაპარაკი, მაგრამ როგორ თხოვდებიან ჩემამდე, ან თანა გული რო დაუთო ხალხო, გულზეა მომასხა. ესეც მაქვს ბალიში. ყველაფერი მაქვს.